Yogurcan serter tepi zucchi. Tamam, migo el cuchagri galashulma. Es da ertertis ishuyati perburtelia, romesats aks shansi ze gigauri. Espasi ar gavida da kekua. ძველისგან ალბათ უპრიანი იქნება ბურთან დროულად განშორება რომ დაკარგვის შემთხვევაში ბურთის დაკარგვის შემთხვევაში როდესაც ძველი კარ ბურთან ურთიერთობაში და დროულად გააკეთოს გადაცემა აქ კეკუა თევდორაძე საჯარიმოს მისადგომებთა ლამაზი კომბინაციის გათამაშება ცდილობდნენ ქუთაისელები, არ გამოვიდა და უკვე ბათუმის დინამო შეტევაში კეკუა ტექნიკურად თამაშობს გეგი კეკუა ფარტენაძე ჩაწოდება, ეს ჩაწოდება არისო კარგი, მაგრამ ინარჩუნებს ბურთს კეკუა ქავთარაძე კიდევ ერთი ჩაწოდება დაუფარეს ქავთარაძეს კეკუას პასი ვარშანიძეზე მიიღო ბურთი საჯარიმოში ვარშანიძემ და გადარჩა ქუთაისის ტორპედოს დაცვას ნახავთ ამ ეპიზოდს განმეორებით აქ მიიღო ბურთი ვარშანიძემ და ერთი მოძრაობით გასცდა გურულს და მეკარესთან პირისპირ ოთარ მარცვალაძე ემზადება მოედანზე შემოსასვლელად ოთარ მარცვალაძის გამოსვლით გეგმავს ასლან ბალაძე შეტევის გაძლიერებას ოთარ მარცვალაძეს ნამდვილად არ სჭირდება წარდგენა ჯოგაძე კეკუა ჯოგაძის მისამართით პასი ჩაუწვა ფეხებში მას აქ პლანგზე გურეშიძე და აუტი საბოლოო ჯამ თავისით მოახერხა თავისი მატჩის მოგება და როგორც არ უნდა დასრულებულიყო მატჩი მოხდა ბურთი გურეშიძეს. დიდი ამბიციები გააჩნია წელს. ძალიან ცუდად ასრულებს ჩემპიონატს, ძალიან ცუდად გამოიყურებოდა. ნახოთ სუხიაშვილის შეტევა, ჩაწოდება საჯარიმოში, კვასოვის დარტყმა იქ. ეფექტური